ფრუნდების პირდაპირ ეთერში ეს არის ახალი 6 ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები ბოლო საზაფხულო შეხვედრას ატარებენ. ერთ-ერთი განსახილველი საკითხის ერთწლიანი სამოქმედო გეგმა, რომელიც ევროკავშირის ქვეყნება აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამაში ჩართული ქვეყნების მიმართ შეიმუშავა. შეგახსენებთ, რომ ამ პროგრამის ერთ-ერთი მონაწილე ქვეყანა საქართველოა. ამ თემაზე ევროპის ბიუროს ხელმძღვანელი გიორგი ფოფხაძე განაგზობს ახლა ჩვენს ეთერში საუბარს ბრიუსელიდან. გიორგი, გისმენთ. ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები დღეს ბოლო შეხვედრას ატარებენ საზაფხულო არდადეგების წინ. განსახილველ საკითხებში დღევანდელ შეხვედრაზე შეტანილია ასევე აღმოსავლეთ პარტნიორობის საგზაო რუკის მიღებას 2013 წლისათვის, რომლის თანახმად უნდა განისაზღვროს ევროკავშირის და აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების ერთწლიანი სამოქმედო გეგმა ვილნიუსის სამიტამდე, რომელიც მომავალი წლის სექტემბერში გაიმართება. საერთოდ ფორმატი აღმოსავლეთის პარტნიორობა 2008 წელს შეიქმნა პოლონეთის პრეზიდენტის ლეხ კაჩინსკის და მისი ძმის იმ დროს ქვეყნის პრემიერ-მინისტრის იაროსლავ კაჩინსკის ინიციატივით. ამ ფორმატს მაშინ მხარი დაუჭირა შვეციამ. აღმოსავლეთ პარტნიორობა, სადაც შედიან აზერბაიჯანი, სომხეთი, საქართველო, ბელორუსია, მოლდოვა და უკრაინა, ამ ქვეყნების ევროკავშირთან დაახლოებას ითვალისწინებს. როგორ დამთავრდება დღევანდელი შეხვედრა, შემდეგ გამოშვებებში შეგატყობინებთ.